Kartuli osnovis meekse aktsia dges Rustavshi Shiuli Shartavas moedanze 19 saatze gaimarteba gushi mteli dges gamavlobashi koalitsiis akhalgazrduli organizatsiis tsevrebma Rustavshi flayerebi daariges da plakatebi gaakres. Khalakshi sainformatsio tipis mslelobas moeqo bolo informatsiit Rustavidan chemi kolegano da Chachua isaobrebs nu da dasrulda to ara scenisa da aparaturis montaji. დიაგდორნიკე შარდავას მოედანზე უკვე დასრულებულია სცენის მონტაჟი ამ წუთებში სწორედ აპარატურის დამონტაჟება მიმდინარეობს თუმცა ამ დრომდე აქ შარდავას მოედანზე არ არის შეჩერებული ავტომანქანების მოძრაობა და ამ დრომდე შეუძლიათ ავტომანქანებს შეუფერხებლად გადაადგილება აქ სულ ცოტა ხნის წინ ასევე გამოჩნდა უკვე პირველი კოლონა რომელიც იყო ქართული ოცნების ახალგაზრდული ფთის ისინი რუსთავის ქუჩებში დადიან და მთელი დღის განმავლობაში საინფორმაციო ასე ვთქვათ საინფორმაციო შეხვედრებს აწყობენ რათა ინფორმირება მოახდინონ დღევანდელი მოქალაქეებისა და დღევანდელ აქციაზე მოქალაქეებს დღევანდელ დღეს ბიძინა ივანიშვილი არ დაასახელებს რუსთავის მაჟორიტარ კანდიდატს, რადგან მისი ვინაობა უკვე ცნობილია და დღეს და ეხლა სწორედ პირდაპირ ეთერში. ბატონ ზვიაძიძე გურსგავესაუბრებით, მოგესალმებით ბატონო ზვიად. თქვენ შეიძლება ითქვას, რომ დღეს მასპინძლის როლში ხართ რუსთავში. როგორია განწყობა, რომ გვითხრათ და როგორი რამდენად მასშტაბური იქნება დღევანდელი აქცია? ძალიან მაღალი განწყობა არის, პოზიტიური განწყობა. ბიძინა ივანიშვილი, რომელსაც ერთი წლის წინ არიცოდნენ მთელ საქართველოში, სახეზე არიცოდნენ, უბრალოდ იცოდნენ, რომ არის ერთი კარგი ადამიანი, რომელიც ეხმარება მთელ ქვეყანას. დღეს ჩამოდის რუსთავში და ძალიან დიდია რუსთავის ინტერესი, რომ შეხვდნენ უკვე პოლიტიკაში შემოსულ ბიძინა ივანიშვილს, რომელმაც რამდენიმე თვის განმავლობაში შექმნა უმძლავრესი პოლიტიკური კოალიცია, რომელიც ემზადება არჩევნებში გასამარჯვებლად. და დღეს ეს კაცი, რომელიც აქამდე ლეგენდასავით იყო, ახლა დღეს პოლიტიკაში შემოვიდა და არის ამოდენა კოალიციის ლიდერი, დღეს რუსთაველებს მის პრობლემებზე უნდა ესაუბროს. ამიტომ ბუნებრივია დიდია დაინტერესება ქალაქ რუსთავის მოსახლეობისა. კი არის ბევრი წასული, ახლა ძალიან ცხელია აგვისტო რუსთავში განსაკუთრებით, მაგრამ ამის მიუხედავად მე ვფიქრობ, რომ ეს მოედანი გაიტენება, გაიჭედება დღეს სურველებით. სტუმრებს ბევრს არ ველოდები, ველოდები თბილისიდან ქვემო ქართლის ჩვენი შტაბის წევრებს, ერთადად ალბათ 2-3000 სულ ვინც ჩამოვა დანარჩენი რუსთაველები იქნება. ბატონო ზია, შარტავას მოედანის გადაკეტვასთან დაკავშირებით გადაიკეტება ალბათ დღეს შარტავას მოედანიც, თუმცა აქვს თუ არა ამ მოედანს სხვა შემოვლითი გზები, რათა მოქალაქეებს არ შეექმნათ პრობლემები გადაადგილებასთან დაკავშირებით? 4 გზა აქვს შემოვლითი შარტავას მოედანს. ჯერჯერობით არ არის აუცილებლობა გადაკეტვის, როგორც კი იქნება. ჩვენი საორგანიზაციო ჯგუფი დაახლოებით 600-მდე კაცი არის ჩვენ საორგანიზაციო ჯგუფში, რომლებიც ახლა არიან ჩართული ყველაფერი ამის ორგანიზებაში, რასაც აქ ხედავთ. ის ხალხი გადაკეტავს ამ გზებს და შემდეგ, როდესაც დამთავრდება ეს ღონისძიება, ჩვენი ახალგაზრდული ორგანიზაცია დაახლოებით 700 კაცამდე, თბილისელი ახალგაზრდებიც მეხმარებიან და ჯამში 700 კაცი იქნებიან, ისინი დაალაგებენ მიმდებარე ტერიტორიას. ძალიან დიდი მადლობა რუსთავის მაჟორიტარობის კანდიდატი ბატონი ზვიაძიძე გურისაუბრობდა ჩვენთან პირდაპირ ეთერში. დღევანდელი აქცია, მინდა შეგაცნოთ, რომ არ არის ქვემო ქართლის აქცია, ეს არის რუსთავის აქცია, ხოლო როგორც ქართულ ოცნებაში აცხადებენ, თავად ქვემო ქართლის აქცია კი ცოტა მოგვიანებით, ასე ვთქვათ, რამდენიმე კვირაში გაიმართება. მადლობა ნოდარ რუსთავიდან ბოლო ინფორმაციით. ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა.